თბილისი კინოპრემიერის მოლოდინშია. ჰოლივუდელი რეჟისორის თვალით დანახულ აგვისტოს 5 დღეს უკვე ქართველი კინომოყვარულები შეაფასებენ. 5 ივნისს პრემიერაზე ფილმის შემქმნელებს, პროდიუსერებს და მსახიობებს ელოდებიან. თბილისში ჩამოსვლას გეგმავს ენდი გარსიაც. საპრემიერო ღონისძიებებს კინო რუსთაველი და რუსთაველის თეატრი უმასპინძლებენ. პრემიერის შემდეგ რუსთაველის თეატრში ომის დროს დაზარალებულთა დასახმარებლად საქველმოქმედო ვახშამი გაიმართება. ჩვენ გვაქვს გამოცდილება ამ დარბაზში საზეიმო ვახშმის გამართვის. დაახლოებით ეს დარბაზი, ან მაგიდები იქნება აი ამ ნაწილში განთავსებული, სადაც იქნება დაახლოებით 150-მდე სტუმარი დაპატიჟებული. რაც შეეხება კერძებს, ეს იქნება მოწვეული არის ძალიან ცნობილი მსოფლიოში ფრანგი შემზარეული ალან პასარტი. ხუთში თბილისში გაიმართება ჩვენი ფილმის პრემიერა. ეს არის პირველი პრემიერა, რომელიც კინოთეატრების გამოსვლის წინ ხდება ანუ აქამდე რაც იყო ან ფესტივალზე ან სხვა საბაზრო ჩვენებები, ახლა ეს უკვე პირველი კინოჩვენება ხდება, სადაც საკმაოდ ბევრი საინტერესო და კარგი სტუმარი გვეყოლება, თვითონ ენდი გარსია ჩამოდის რეჟისორი რენი ჰარლინი, ჩამოდიან სხვა მსახიობები, რომლებიც თამაშობენ ამ ფილმში. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს ფილმი ყველანაირ რეკორდს მოხსნის საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, ჩვენ ველოდებით ძალიან დიდ გაყიდვებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში.